ახლა ჩვენ უკვე ვასრულებთ ჩვენი სერიალის პირკეი აბოთის მეექვსე თავს, რომელიც არის შანუ ხახამიმ ბილშონ ამიშნა. მრავალწლე დაგვასრულს გამჩემა ამენ. იმედი არის ღმერთის წყალობით, რომ ჩვენ ჯანმრთელობა მოგცეს გამჩემა, თქვენ ყველას გლოცავთ კაი ჯანმრთელობაზე, დოლაძე სიკეთეზე, ჩვენ ტელემაყურებლებს, რომ ღმერთის წყალობით მომავალ წლისთვის, რაც ვერ მოვასწარით პირკეი აბოთში წრეულს, ამას ყველაფერს ბლინედერ იმ მიშნაიოთებიდან, იმ ნაწყვეტებიდან გავაფირულებთ, რომელიც რომ არ გვიდარაშნია წრეულ. ასე რომ ჩვენ დროთა განმავლობაში შევამსებთ სულ ყველაფერს, რაფერაც შეგვეძლება, შეგვეძლებს მაღალი უფალი ღმერთი. კოლ ისრაელი შლაიმ ხელეგლა ღოლამაბა შენემარ ვეამეხ ქულამ ცადიკიმ ლეყოლ ამირე შუარეც ნეცერმა დაღაი მაღასია დაილე იტბაერა ყოველსა ისრაელსა აქვთ მათ წილი თანაყოლამაბასა როგორც რომ ნაბძანებიც არის დაერი შენის ყველანი ისინი ცადიკიმები ჭიშმარიტები თანამ მუდმივად დაიმკვიდრებენ ქვეყანასა ნერგი დარგული ჩემი ნაქნარი ხელების ჩემისა თანა და სამშვენი ერებლად კოლ ისრაელ ყველანი არის ისრაელის შვილები ვისაც რომ გონია რომ გადასული ვარ გზიდან ან ფიქრობს რომ წესიერად არ ვიცი თორე არა მაქვს ნასწავლი ან ნამოქმედებით გამჩენთან არა ვარ სრულად შემთელებული გეუნება თორა კოლ ისრაელ ვინც არ უნდა იყო ისრაელის შვილო ყველას ისრაელის შვილი ჰქვიათ დაადგინა თალმუდმა მასახეთ კიდუშინშია მე-18 ფურცელზე ყესავი რო ყესავი იყო იცხაკ აბინუს შვილი იაყაკოვის ძმა იმასაც ქვია ისრაელის შვილი ყესავის ალახა თორაში არის როგორც ისრაელ გუმარ ისრაელმა რო შეცვალა მისი რჯული მაგრამ ისრაელად ითვლება მაშასადამე აქედან გამომდინარე ყველაფერი არის დამოკიდებული ადამიანის ნამოქმედარზე იმჯელეთ ადამიანებო ისრაელის შვილო რაც შეგვიძლია მეტად შევისწავლოთ რაც შეგვიძლია მეტად შევინახოთ მაგრამ ნეტარზე იმ ადამიანს ვისი მოქმედებაც მეტი არის ვიდრე მისი სწავლა გაადგინა თალმუდმა გემარაში არის ვაი იმ ადამიანს ვინც ბევრი იცის ცოტას აყენებს ნეტარზე იმ ადამიანს რაც რომ იცის იმას რო აყენებს მსჯელობს რომ დააყენოს ამის დამაგვარი კიდე ვისწავლეთ გემარაში არის მოყვანილი ასე ბაბამიციყაში 114 ფურცელზე რაბა ბარ ჰაბუამ ერთხელ გამოიარა სასაფლაოზე არა ისრაელის სასაფლაო ეს იყო დანარჩენერების სასაფლაო დაინახა შორიდან იქ ელიავანაბი იყო დამდგარი დაეკითხება მას ბატონო ჩემო ელიაუ ჰანაბი ელიაუ წინასწარმეტყველო თქვენ ხო ბრძანდებით ქოენი ჩვენ ხო ვიცით რომ ფინხას უ ელიაუ დაადგინა თალმუდმა ფინხასი რო წერია თორაში ის ბრძანდება ელიაუ ანაბი ესე იგი ფინხასი მოშე რაბენუს დროს ვინც იყო მას შეპირდა გამჩემა ელია ეუნება შენ გახდები ელიაუთ მუდმივი მარადიული სიცოცხლეს მოგინიჭებო სიკვდილს არ ნახავ ანგელოზის სიკვდილის არ მეგეკარებაო ელიაუ ანაბი დამდგარი არის უმოთაყოლამების სასაფლაოზე ეკითხება მას რაბა ბარაბუა თქვენ ქოენი ბრძანდებით ბატონო ქოენი როგორ დგახართ სასაფლაოში არ შეიძლებაო პასუხა ელიაუმ დამოახსენა შვილო თუ გისწავლია ალბათ შენ წესიერად ვერ დაბრუნდი არ გიმიშნაებია მეორეჯერ მიშნა მელაშონ შინუნ დაბრუნება გაზეპირება თუ გაქვს ნასწავლი არა გაგაზეპირებულიო ან შეიძლება ნასწავლიც არა გაქო რიბი შიმონ ბარ იოხაის სიტყვები არის თალმუდში მიშნაიო ტაროჩი იქ არის მოყვანილი კივრე ყაკუმ უმოთაყოლამ ენა მეტამეიმ ბაოელ არა ისრაელის საფლავები თუ კარავში არ არის კარავში რომ იყოს მაგალითად ისრაელის შვილი დასაფლავებული არის ან ისრაელის შვილი როცა დასასაფლავებად ფოყავს ჩვენ სადაც არის იქ ის ადგილი რომ გადაფარებულში მიცვალებულს დავასვენებთ იქ თუ არის ქოენი არ შეიძლება მისი იდგომა. სადაც რომ არის კარავის სავით გადაფარებული, ხოენი იქიდან უნდა გავიდეს იქ არ დაედგომება, მაგრამ თუ არის ადგილი გადაფარებული და იქ მოყავსე არა ისრაელი, დასასაფლაებლად ქოენს იქ დადგომის უფლება აქ, კი ენ გოი მეტამე ბეოელ, უწმინდურობა მიცვალებულის მიერ, რაც რომ ეხევა კარავს, ეს მარტო არის ნათქვამი დაწერილი ისრაელზე, არა ისრაელზე არ არის დაწერილიო. პასუხა რაბამ ბარჰაბუამ ელიავანაბის ბატონო ჩემო, მეო თალმუდიდან რომელიც არის გაყოფილი 6 სხვადასხვა სედერი წყობა განყოფილება მიშნების, ნასწავლი მაქვს მარტო 4-ო. ნასწავლი მაქვს სედერ ნაშინ ნეზიკინ, სედერ მოყედ და სედერ კოჩიმიო. მაგრამ ორი ნაწილი რომელიც არის სიწმინდეს სუფთავის სალახოთები, უწმინდურობის დინები და რომელიც რომ არის ზერაყიმების თესვის, გარეთ ხეების და ბალახის სალახოთები, ილხოთ შმიტა, ილხოთ კარკა, ილხოთ ყორლა, დანარჩენი ღმათ არ მაქვს ნასწავლი წესიერათაო. ეუნება რაბი, ეკითხება რაბის, ეუნება ელიაონაბი შვილო, რატომ არის სწავლე რაბი ეს სალახოთები, რა არის მიზეზიო? ღარიბი ვარ ბატონო რაბიო, ძლივ გამაქვს ჩემი ოჯახის გაჭირება პარნასა, ძლივ გავდივარ თორის სასწავლებლათაო, ეს 4 რო ისწავლე, მადლობა გამჩინსაო. ხლა რადგანაც რომ ეს სალახოთები, რაც რომ ეხება დათესვას, რაც რომ ეხება მიწიდან ამოსულსა, არ გვეხება ჩვენ ბაბელში. ბაბელში არ არის სალახოთები, ეხება ერეთს. ამიტომ ნაკლებად შევეხება გალახოთებ და არ ვისწავლეო. ალახოთები რომელიც არის უწმინდურობა ტარა, ერეც ისრაელი ეკუთვნის, ბეთ-ამიგდაშში ეკუთვნის მეტათაო, მაგეც არ მოკიდე ხელი არ ვისწავლეო, რაც რომ გევალდებულება ბაბელში, ის მეტად ვისწავლე, ჩავწუდი ამ ალახოთებსაო. მოკიდა ხელია ელიაუ მოახსენა რაბა ბარაბუა შვილო, მოდი და მინდა რომ განახო შენ, შენი ადგილი განყედენშიო, არ გეგონოს ყველათ იღლები შვილო, არ გეგონოს ყველათ არის რომ გაჭირებაში ხარ ამ ყოლამზე და ამდენი სური მსახურობო. მე განახებ შენ ადგილს არ არის დამზადებული შენთვის გამყედენში სამოთხეში დაო, მოკიდა ხელი და აიყვანა სამოთხეში, მისი ადგილი ანახა. გულაობდნენ, იარებოდნენ შინი ცოცხლად, ასე ფიზიკურად ტანით. დაანახა ელიაუმ ხეები განყედნის, დაინახა რაბა ბარაბუამ, ჰე, რა მშვენიერი ხეები არისო. შვილო, შეგიძლია ფოთლები მოკრიფო ცოტა, გექნეს, უბეში ჩაიდევი, წაიყოლი ეგ გზაზე დაო, მოკრიფა რამოდენი ფოთოლი, ჩაიდვა უბეში და გემარა წერას. იმ ფოთლებიდან ისეთი სუნი დაუდგა ტანსაცმელში, რაბა ბარაბუას განყედნის სუნი გამოყვა. იმ დღიდან სუნი არ ეკარებოდა სხვანაირი. ისეთი სუნი ჰქონდა ამ ტანსაცმელს. გაგიჟდა რომ დაინახა რაბიმ, აი, რა ყოფილა ეს განყედენი კაცო, ფოთლებსაცაო, ამხელა ღირსებაო შვილო, კიდე რა იცი შენო. ეუნება ელიაუ ანაბი. მაგრამ ეს ყველაფერი ქირა შენი დამზადებული არის იმ ყველა მაბისთვისაო, რო გადიოდნენ განყედნიდან დაფოთლები უბეში უდევს, ენგრე ჩაკრული აქვს ხელებში, გამოდის რაბა ბარაბუა, მოისმინა ბატკოლი ხმა, რომელიც რომ დალალობს მაღლა. არის ვინმე კიდევ ადამიანში კაცობრიობაში, რომელმაც ისიამუნა სამოთხედან სიცოცხლეშიო, როგორც რომ ისიამუნა რაბა ბარაბუამაო, თავის წილი იმ ქვეყანასაო და აკლდება მასო. ეს რომ მოისმინა რაბა ბარაბუამ, მადლობა მოხადა ელიაუსა და მოახსენა მას, ეს ფოთლები არ შემიძლია გავიტანო და ყარა ადგილზე ყველაფერი დატოვა სამოთხეში. ბრძანებს გემარა, გარეთ გასული, რადგანაც რომ ფოთლები ტანსაცმელს მეედვა, იმ დღიდან ცუდი სუნი მის ტანზე არ ასულა. ის ტანსაცმელი ისეთ სუნიანი იყო, კაცობრიობას მაგ სუნი არ ღირსებია მსოფლიოშიო. გაიტანეს ის ტანსაცმელი, რომელიც ეცვა. გარეცხვის შემდეგ, ყველაფრის შემდეგ სუნი არ გაშორებულა. გაიტანეს და გაყიდნენ 12,000 დინარათაო. დადგინა გემარა 12,000 დინარი გაუნაწილა მის სიძეებს. მის ქალიშვილებს აშვილებო მე არ მინდა ვისიამოვნო ყოლა მაბიდან არაფლატაო აქედან შევისწავლეთ რომ შეიძლება ადამიანი როგორც ამხელა დიდი ამორა რაბა ბარაბუა მთელი თალმუდის სამსეა რაბა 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 რო არის სასწავლები თალმუდში ბევრჯერ რაბა ბარაბუა არის ამხელა დიდი ადამიანი მაგრამ იმ პერიოდში არ იყო ნასწავლი ყველაფრით მაგრამ ნაკლები ყველა მაბა კი არ გონდა ცოცხლად განყედენში შეიყვანენ მისი სამოთხე მისი მამავალი ყველაფერი ანახენ ყველა მასიურადაც სუნი გააყოლეს განყედნის ამხელა ქირა მიიღო 12000 დინარად გაიყიდა მისი ტანსაცმელი რომელსაც რომ ფოთლები განყედის იყო უბეში ჩასმული კიდევ ვსწავლობთ რომ ლო ამიდრაშ ყიკარ ელამა ასე არ არის მთავარი სწავლა რაოდენობის სოდნა დატვირთვა სოდნით მხოლოდ ნამოქმედარი ადამიანის ის ჟღერს ის ლაპარაკობს იმას ეძებს გამჩენი მივა მი აოლეხინ მაღასეხა იეკარებუხა მაღასეხა იერაჰაკუხა შენი ნამოქმედარი დაგაახლოვებ შვილო გამჩენი და შენი ნამოქმედარი იცოდე გაგიშორებს გამჩენი შეიძლება უბრალო ადამიანი იყო ნაკლები ცოდნა გექნეს მაგრამ ისეთი გულით აყენებდე რაც რომ იცი რაც რომ ისწავლე ისეთი მისი რუტინეფეშით ყველაფერს ასრულებ გამჩენისთვის თუ გინდა დიდი თორები გესწავლოს და მრავალი სწავლა შეგეტარებინოს თორის ესე გეთვლება კადოშ ბარუხუს წინაშე ამიტომ ქოლ ისრაელ ყველა არის ისრაელი მაგრამ იმიჯელოთ რაც შეგვიძლია ვიყოთ გამჩენთა მიკრული მოქმედებით ვიყოთ მიკრული სწავლით და რასაც ვისწავლით ყველაფერი ვიმჯელოთ რომ შევასრულოთ და დავაყენოთ შანუ ხახამინ ბილშონ ამიშნა ისწავლენ რაბებმა გასწავლენ შინაენითა მიშნითა კურთხეულ ბრძანდებოდეს ისინი და იგი ნამიშნაები მათი ვინც სწავლობს მიშნასა ვინც მკითხულობს თორასა მიკრული არის იმ რაბების სულთან რომელ რაბებსაც მკითხულობს და სწავლობს ნათქვამ სიტყვებსა რიბი მეირი ბრძანებს ყოველი ვინც რომ საქმობს თორაში და თანაშემშამაიმ ზედა დამადლიანდება საუბრებს ამრავლებსა რიბი მეირ ბალანეს სასწაული რიბი მეირი განთქმული რიბი მეირი მასწავლის ამიშნაში რა არის თორის სწავლა ნამდვილად ლეშემ შამაიმ ვინც რომ სწავლობს თორას ლეშემ შამაიმ გამჩენის დავალებით გამჩენის სახელისთვის მაგრამ არა იმისათვის რომ პირადი კერძო სარგებლობა მიიღოს თორის სწავლიდან არა იმიტომ რომ გახდეს დიდი ადამიანი დერქვას მას რაბი დერქვას მას მასწავლი დერქვას მას მოდარაშე ან ხალხში გამოჩნდეს ან ფულით ისარგებლოს ხალხიდან რაღაცათი თუ რამე მატერიალური მოგება გაქვს ადამიანო თუ ეს აზრი გაქვს იცოდე ამას არ ქვია თორის სწავლა გამჩენის სახელზე დაო ქოლა ოსეკ ბათორა ლიშმა ვინც რომ საქმობს თორაში და თანაშემშამაიმზე და დაუკვირდით რომ აქ არ წერია ყოველი ვინც რომ სწავლობს თორას შემშამაიმზე და აქ წერია ყოველი ვინც რომ საქმობს თორაში და თანაშემშამაიმზე და თორა უნდა იყოს შენთვის როგორც საქმე, როგორც შენი ბიზნესი, მაგით უნდა ადგე, თორით უნდა დაწვე, თორაზე უნდა ფიქრობდე, თორა უნდა იყოს ყოველდღე შენ აზრში, სად იქნება შენი მოგება, რამდენ მადლებ გააკეთებ მეტად, რას შეიძლება კიდე სწავლით, რითი გაამდიდრებს შენ აზრსა, შენ ცხოვრებასა გამჩენის სამსახურითა. თუ ამაში ხარ ადამიანო საქმობ შენ თორაში და ლასოკ ბედივრე თორა, ლასოკ მელაშონ ყესეკ, როგორც საქმე, ვინც რომ ამას აკეთებ ლეშემ შამაი, გამჩენის სახელზე და რადგანაც თორა არის გამჩენის დაწერილი, თორას ვსწავლობ რომ ივეკრა გამჩენს, თორას ვმაცადინო. რომ ახლოს ვიყო გამჩინის მონაცემთან. გამჩინმა თორა მოგცა დაბლაურეს, როცა თორასთან ახლოს ახარ, გამჩინთან ახლოს ახარ იცოდე. ვინც რომ საქმობს თორა შიდა, თანაშემშა მაიმზედა, დამადლიანდება საუბრებს ამრავლებსა. რა არის ეს საუბრები მრავლები? ამას არაფერ უშევს რიბი მეირბალანესი, მაგრამ იცოდე შვილო, ბევრ რამეს დამადლიანდები, რომელზეც აზრზე შენ არ ახარო. დილოოდ არ არის ეს საკმარისი, მაგრამ რომ მთელი ქვეყანა რომ გაჩენილიყო მისთვის ღირსი არის ის, რომ გაჩენილიყო მისთვის. თორის მოსწავლისთვის, მარტო ერთ კაცისთვინაც ღირსი იყო რომ გაჩენილიყო მთელი ყოლამი, თუ ხარ შენ ადამიანო მიკრული თორაზე გამჩენის სახელისთვის. ქვია შენ გამჩენის მეგობარი, ქვია შენ გამჩენის საყვარელი, შენზე ამბობენ რომ შენ ახარ მოსიყვარულე დამბადებლისა გამჩენისა, შენ ახარ მოსიყვარულე იმით გაჩენილებისა, შენ ახარ გამამხიარულებელი გამჩენისა, შენი თორის სწავლით გამჩენ უხარია, გამჩენი ამბობს ჩემი შვილი ეხლა თორა სწავლობს და ეგრე წაიკითხა ჩემმა შვილმა თორა შიდაო. არის გემარამასეთ გიდიში მეშვიდე ფურცელზე. ელიაუ რაბი შეხვდა ერთ რაბის, იკითხება გამჩენი ეხლა რას დალალობს, რას ამბობსო. ეუნება ის რაბი, გამჩენი მას ამბობსო, ჩემი შვილი ებიათარი ამას ამბობს ეხლა მალახასაო, მეორე რაბი ამალახას ამბობსო. ისე უხარია გამჩენ, თალმუდ თორას რო სწავლობენ დაბლა, მის საუბრებში ადამიანები რო საქმობენ. შენ ახარ გამამხიარულებელი გამჩენისა, შენ ახარ გამამხიარულებელი გამჩენის გაჩენილებისა, რადგანაც რომ ვინც რომ თორაშიან მართლა გამჩენის სახელზე არ არსებობს რომ ის ადამიანი არ შეუყვარდეს ადამიანებს, იმიტომ ის კაციც არის მოსიყვარულე ყველა გამჩენის გაჩენილებისა. უყვარს იმ ადამიან ყველა გაჩენილი დიდიდან პატარამდე, მიწაზე მოხოხიალე რომ არის, იმასაც პატივცემს, რადგანაც გამჩენმა გააჩინა ის. მაშინ თუ შენ ამ ამბავს მიაღწევ, თუ ისწავლი თორასა გამჩენის სახელზე და არავით არის მატერიალურ მოსაგებლად რამისთვის, მაგრამ გამჩენის გასახარებლად დეგებურება შენ, როგორც ტანსაცმელი, დეგებურება თავდაბლობა და იქნები მოშიშე გამჩენისა ხმათ და გაგაკაშრებს იგი ნასწავლი შენი თორა და გადაგაქცევ შენ ცადიკად და გადაგაქცევს ხასიდად, გადაგაქცევს იაშარ, სწორ ადამიანად და ჭიშმარიტად. ეს ყველა ტიტულები სხვადასხვანაირი ტიტული არის, ძალიან დიდი განსხვავება არის თითო ერთში მეორედან. ვის ქვია ცადიკი, ვის ქვია ხასიდი, ვის ქვია იაშარ ნეემანი. მაგრამ ცადიკი ქვია იმ ადამიანს, ვინც რომ აყენებს რაც რომ წერია თორაში პირდაპირ. დაგავალა თორამ შაბათი შეინახე, შაბათი ნახავ. დაგავალა თორამ ნუ გაიალნებ შენ ამ ხანაგისას, არ მოატყვილო, არ იტყვილები. ამას ქვია, რაც რომ წერია თორაში, ყველაფრის დამცველი თითო სიტყვის. რაფერაც წერია თორაში იმ გაგებით. მაგრამ ამაზე მეტი არის ადამიანი, ვინც რომ მიაღწევს დარგასა, რომელიც არის ხასიდ. ხასიდი ვინ არის? რომ შეკითხო ხალხს გარეთ გეტყვიან, ვინ არის ხასიდიმებიო? იერუშალაიმში რომ არიანო? ხო იცით? ან რებივიში მომყოლბარი ხაის საფლავზე რო იყვნენ, ეხლა ჩასმულები, შავებში გამოწყობილები. ეხლა გეტყვით აგერ, ჰაპაპაპაპა, არ შეცდეთ, არ შეცდეთ. ვინ არის ხასიდი ჯერ აგიხსნით? ამასაც გეტყვით. ჩვენი თორა არ არის იმ დაბალ დონეზე, დაუგრიდით ამ სიტყვებს. რო ადამიანი აწონოს ჩვენმა თორამ, მისი გარეთურ შეხედულობით, ტანსაცმლის ჩაცმით, ანაფორების ჩაცმით, მისი წვერებით და ვებერთელა ქუდის დახურვით. არავითარ. შეიძლება ეს ყველაფერი გექნეს დახურული, ჩაცმული, შემოსილი იყო ამითი, მაგრამ არ იყო იმ დარგაზე მისული, იმ ადგილზე ეტაპზე მისული, სადაც რომ ადამიანი სხვა არ არის ძალიან ჩაცმული, დახურული, წვერებიც არა აქვს იმდენად როგორც შენ, მაგრამ შეიძლება მემარჯვებოს და სხვასაჯობოს თავის მოქმედებით. რატომ? თორა ეძებს რას? გამჩენი ეძებს ადამიანის შიგნით ურგულს. გარეთულად რას გავხარ? როგორ გამოიყურები? რა ფერს ჟღერ? ამას არ ეძებს საკადოშ ბარუხუ. რახამანა ლიბაბაყე. გამჩენ ადამიანის შიგნითური გული უნდა, გულით იყავი გამჩენთან ადამიანო. არა რომ პირით იყო ახლოს გამჩენთან და გულით იყო დაშორებული. შენი პირი ერთს ამბობდეს და შენი მოქმედება სხვანაირ რაღაცას ჟღერდეს და ნუ სხვა რაღაცა გამოჩნდეს. არა, იყო შენი პირი, შენი ხელი, შენი მონაქმედი დამაგვარი ერთმანეთის შენი ჩანაფიქრიც. ვინ არის ცადიკი, რაც რომ გიწერია თორაში ამას რომ აკეთებ, ზუსტად არაც გადაჭარბებით. მაგრამ ხასიდი ადამიანი არის გადაჭარბებით რომ ემსახურება გამჩენს. მაგალითი, მე ვიარები გზაზე. ნახე 200 მანათი დაგდებული პოლზე. ალახა, მშრალი ალახა რა არის და ამას დააყენებს ყველა ცადიკი. ფული იპოვნა, სახელიც რომ ეწეროს ამ ფულზე ზემოთ. წერია სახელზე რომ ეს ფული მე მეკუთვნის, მე ვარ ხანანია ბენ აბრაამ მეგრელიშვილი, მაგალითად. კარგია. არ არის ვალდებულება შენ რომ ხანანია ბენ აბრაამ მეგრელიშვილს დაუბრუნო ეს ფული. რატომ? იმიტომ ფული საერთოდ მისი ბუნებით დღეს ამ ხელში არის. ჭუჭყია ფული. დღეს ამ ხელში გამოივლის, ხვალ მეორეს ხელშია. მაგ ჯიბეში შევედი მაღაზიაში, ვიყიდე რაღაცა, მერე მაღაზიებთან ვიღაცა შემოვიდა, იმან აიღო ჩემი მონაცემი, იმას მიცა, იმან კიდე წავიდა ბაზარში რაღაცა იყიდა, კიდე გადაიხადა იმ სხვა მესამე კაცმა. მეოთხე, მეხუთე, მეექვსე შეიძლება ჩემი მოცემული პირველ კაცზე 10 ხელი გამოიაროს და ხა წადი შენ გაარკვე ვინ არის რო დაწერა ხანა ხანანია ბენ აბრაამ მეგრელიშვილი, მისი არის ფული თუ იმის შემდეგ სხვამ ჩაიარა ამის ხელში და სხვის ხელში და სხვების ხელში. ასე რომ ალახით ეს ფული არ უნდა დაუბრუნებ ადამიანს. ამას აკეთებს ცადიკ ადამიანი, რომელიც აიღებს ახლა ნახე შენ 200 მანათი, აიღე ჯიბეში და ჩაიდები ჯიბეში, ეს ალახით გაალებულია. თუ დაინახე ის დავარდის მომენტი, ვიღაცას ჯიბიდან დავარდა ფული, აიღე და უბრუნე ბანკას, ეს არის ვალდებულობა შენი. თუ არ დაუბრუნე, ეს უკვე რაშაღი ხარ. თუ დაინახე, ვიდან დავარდა. თუ არ დაგინახია დავარდის მომენტი. შემთხვევით გზაზე იარები და ნახე 200 მანათი დაგდებული პოლზე. ამას ველაპარაკო. და არ ვიცი ვიდან გამოვარდა ჯიბიდან, ვის დაეკარგა, ასეთ შემთხვევაში ალახა ბრძანებს, არ გევალდებულება მისვა სახელიც რომ ეწეროს, რომ გარკვიო მისი არის, არ არის, დაკარგა, არ დაკარგა, არავით არის. შენი არის ეს ფული კანონით. მაგრამ ხასიდი კაცი წავა და მაინც გაიკითხავს. მივა ხანანია ბენ აბრაამთან, მეგრელიშვილთან და იტყვის: ჩემო მეგობარო, შემთხვევით ხო არაფერი დაგიკარგავს. თუ იმან უთხრა 200 მანათი დავკარგეო და ჩანს რომ ასეთი სიტუაცია არის სიმართლესთან ახლოს, ხასიდი აცლებს, უბრუნებს ამ ადამიანს. აი, ეს არის განსხვავება. ცადიკი მიყვება კანონს, ზაკონ, რაფერაც წერია, მშრალი კანონი. ხასიდი გადაჭარბებით. კიდევ ერთი მაგალითი. ვნახეთ ფული სალოცავში. რაღაცა ვიპოვნე სალოცავში. ხლა სალოცავ 400 კაცი შემოდის ჩემთან. წადი ახლა შენ გაარკვე ვისი არის ეს ფული. თუ მოვიდა ვიღაცამ და თქვა, ესე მოხდა ჩემთან ერთხელ. დემი კარგაო, ამომივარდა ჯიბიდანაო, ასეთი და ასეთი სუმაო, თუ ვინმე ვნახეთო და შენ მართლა სუმა გარკვეულად რაც იმ კაცმა დაკარგა, ის იპოვნე და ის ნახე, ვალდებული ხარ დააბრუნო. არ დააბრუნებ რა შაკი ხარ. იმიტომ ნიშნებ გაზრებს კაცი, ან პორტფელი დაკარგა და პორტფელში არის თავის ID, რო იტყვიან დეუდაძეუთი. პირადი ცნობის ვინ არის ეს კაცი, ხო? ცნობის საბუთი. ვალდებული ხარ დაუბრუნო. მე ვლაპარაკო იმ შემთხვევაში. მაგალითად 100 დოლარიანი გამოვარდა ვიღაცა ჯიბიდან. არავინ გეუნება შენ. დავკარგე, არც იცი ვინ დაკარგა, თხოვნი არავინ არ არის. ალახით ხო არის შენი ეს, რადგანაც იპოვნე. ხასიდი კაცი მაინც არ გაიანერს, წავა და ამას სალოცავ მიცემს. რადგანაც სალოცავში ვიპოვნე, თუ გინდა სალოცავე შეეყიდოს. ამას ქვია რეშუტ ეკდეშ. არ შევალ ახლა თერამ დეტალებში. მასე დიდი ალახოტები მაქვს და წერილი წველად მოკლედ. ცოტა ხო შენ ვისაც გაინტერესებს ეს იმან რეშ, ხო შენ შპაჩი არის კიდე ბაერეტებში, ორახაიმში კუფნუნალე 151 თავზე და კიდე ბევრ ადგილებზე. ხასიდი ადამიანი ასე გააკეთებს. ცადიკი არის მშრალად რომ იყვება ზაკონ კანონ დაწერილ შავ თეთრზე. ხასიდი გადაჭარბებით. იაშარი ადამიანი ვინ არის? სისტორით რომ იარება. არა მარტო მოქმედებით რომ არის ცადიკი, მონაქმედით რომ არის ხასიდი, მაგრამ გულშიც ფიქრობს მარტო სწორად. რაც რომ ქონდა გულში, იმას აკეთებს ეს კაცი. სამ ადამიანს ისტორიაში დაერქვა იეშარი, ბეფ იეშარი მთით რომამ, ცანდებოდა აბრაამ აბინუ, იცხაკ აბინუ, იაყაკობ აბინუ. თალმუდის დროს დაუმატეთ კიდევ ერთი, რომელსაც ერქვა რა საფრა, იაშარი, სწორი ადამიანი. კანა მოხდა ასეთი რაღაცა. რა საფრა ვაჭარი კაცი ცანდებოდა. იყვნენ რაბები, ხო? ყველა რაბი ხო არ არის მარტო ჯამაათზე დამოკიდებული იყვნენ რაბები, საქმეს აკეთებდნენ, საქმობდნენ. ვარი თალმუდში რაბი იცხაკ ნაფხა, თალმუდისტი, ხელა დიდი თანა ბრძანდებოდა, მაგრამ ჩამბერავი იყო. იყო მსვერკები, რომლებიც მაგაზე მუშაობდნენ. იოხანანა სანდლარ, ზაპოშნიკი იყო ჰაიატი, იერუშალიმის მოყავს. ერთი კაცი მკერალი დიდი რაბი ბრძანდებოდა. რაბი იუდა ბენაკოსა და ასე კიდე ბევრი იყვნენ. არ შევალ ახლა ამაზე ცალკე თემა არის. საქმობდა რაბ საფრა ქვევყიდდა. სამართლო ბელგიელებმა კი არ იციან ბრილიანტების გაყიდვა. რაბებიც იყვნენ საქმობდნენ მაგაში. ქვევყიდდა, საქმობდა, ვაჭრობდა, ყიდულობდა. ნუ დიდი საქმე გქონდა მაგისი. დამჯარი არის თავის სალოცავში, სადაც ლოცვილობს, თფილინ დადებული, ლოცვილობს, შუა ლოცვაშია. შემოდის ერთი კაცი, ვისაც ყიდვა უნდა და რაბის ყურში აძახებს. ლოცვის დროს კირიათ შემაყვება რაბი შუაში. და ლოცვილი თუ ამანაც არ იცოდა ამ შემამსვლელმა როდის და შემოსულიყო, ხედავ რაბი ამ ხელა კაცი თორას არის, სწავლობს, კითხულობს, ლოცვილობს, მაინდამაინც მაშინ უშლი ხელს. აძახის ყურში ბატონო რაბი გავიგე რომ ქვა გაქვს სასწაული გასაყიდლად. დაგიფასებია შენ ეს თანხა. 400 მანათის მომცემი ვარ, თუ მომყიდი შენ მაგას. რაბი პასუხ არ აძლევს. რატო არ აძლევს? შუა ლოცვაშია. კირიათ შემაყვება. ამ ყიდველ ამდენი რომ არ ესმის, რაბის ეუნება. გავიგე. არ გინდა რომ მომყიდო ამ ფასად. 500-ის მომცემი ვარ. ძალიან გთხოვ რომ ამეცი. რაბი არ პასუხობს. კირიათ შემახშია, ლოცვილობს. გადის ორი წუთი, რაბი თავის ხავალოთებში არის, ფიქრებში, მიკრულია გამჩენზე. ამის თავი აქვს, ხლა ამასთან დაიწყოს ვერც რემეს აძლევს. ნუ თეფილი რო გადევს ადამიან, უნდა იყოს სულ თეფილინ და ციციტში გამჩენ სამსახურში. ასე არის ალახა, რო იცოდ შუღან რატოა. ალახა არის თეფილი რო გადევს ლოცვის დროსაო, ხელის თეფილი უნდა ჰქონდეს მიდებული ხელი, როცა მუშავრთამლეო ყანია დეხა. გავილეთო და ფოტმენ ყენეხა. უნდა აკოცო, რომ არ დაკარგო ქავანა. უნდა იყო გამჩენთან მაშინ. არაფერზე რო დაიფიქრო. შივითია შემლენეგდი თავი. ამან ამდენი არ იცის. ეს კაცი, ვინც რომ არის მყიდველი. 600 გაძლევ ბატონო რაბიო. რაბი ხმას არ იღებს. დაამთავრა კირიათ შემაღი, მაგრამ ემეთვიაციზია გადასული ცოტა ყამი და სიცხეს. 800-მდე ავიდა. კაიო შენე გამყიდველი არ ახარო და შეეშვა რაბის. გზაში რო გამოდის რაბი ნალოცებს შეხვდა ეს კაცი. და რაბი შალომ ყალეხე მეუნება. შვილო 400 მანათიო და მამეცია შენთვისო. რაბი ვერ გამიგიაო. მე უკვე შენთან 700-ზე ავედიო, მეტზე ავედიო. და შენ 400 მეუნებიო შვილო შენ რო 400 მითხარიო მე უკვე იმ წუთშივე ჩემ გულში დაგთანხმდი მინდოდა გაყიდვაო რადგანაც გულში მქონდა ჩანაფიქრი რომ გავყიდე კაცლებ კაბეიკ არ ავიღებ მეცაო აი ადამიანი რომელიც არის იაშარი ადამიანი მისი გული ფიზიკურად ტანი და ხელი აზრი სულ ყველაფერი ერთ და იგივეს ხარჯავს აი ეს არის ადამიანი რომელიც არის გამჩენ სისტორით რომ ემსახურება იშვიათად გამჩენ მაქნას დღევანდელ თაობაში ხალხში ასეთი სიწმინდე პაპადარ მაქვს მოსმენილი ერთხელ ორხელ შვილო ძველად იყო ძველად საქართველოსშიო საქმეს რო ამთავრებდნენო ვაჭრებიო ძველ დროში როცა კიდე იყო არსებობდა წვერი და როცა იყო კიდე ულაში აიღებდნენ ულაშიდან ერთ დღესაო და აი ამოიღებდა თავის ულაშიდან ერთ დღე და ეს არის შენი კინიანიო მამაც იხელიო და საქმე მთავრდებოდა ბაბა მეუნება ერთხელ დღეს ეს შვილო იდრო დადგაო მთლიანად რო გაიპარცო მთლიანად მთელი წვერი ულაში თავით მაგ ყველაფერი და ჩააბარო მთლიანადაო კაცი აღარ დამჯერებელიო ადვოკატებთან აწერამენ დამთავრებულია ყველაფერი სულ ყველაფერი ბოლო დეტალებზე სულ ყველაფერი გაშიფრულია მაინც მოყავსე ვიღაც ადვოკატი მერე და დაამხობენ გუშინდელ თანხმობას ყველაფერი შენ გამოგიყვანებენ ცრუდ და თავიანთავ კიდე მართლად აი ეგ რო დადგა ამას ქვია ყოლამ აშეკე ხლა მოდი მოიძებნე სიმართლე დღევანდელ თაობაში გამჩენ მაქნას ამიტომ გაგაქაშრებს იგი თორა შენი თანასაყოფლად ცადიკი ხასიდი სწორი და ასეთი დუხარ ადამიანო გამჩენის ვინ მაშინ გახდები ჭიშმარიტი ყველაფერი გაბარებს გამჩენი როგორც მოშე რაბენუს ჩააბარა აკადოშ ბარუხუმ და ბრძანა მოშეზე თორაში ბეხოლ ბეთი ნეემან ჰუ ყველა ჩემ ოჯახში ყველა ჩემ ოთახებში ჭიშმარიტი ბრძანდება მოშე თუ ამას მიაღწევ ადამიანო თორა სწავლობს შემ შამაიმზე და გაგაშორებს იგი თორა შენი იმის ცოდისაგან და დაგაახლოებს ყველაფერნაირად მადლთან თუ ხარ გამჩენზე მიკრული ცოდობრალ გამჩენი გაშორებს ყველაფერნაირად დაგაახლოებს რაც შეიძლება მადლები გააკეთო ორი კაცი ჩავიდა ისპანეთში ორი ებრაელი ეს არის ინკვიზიციის დროს 1492 წელს ინკვიზიციამ როცა ბოლო გადაწყვეტილება მიიღო მეფესთან ერთად ისპანეთში ებრაელები გადიდნენ მანამდე ხდება ეს ამბავი რასაც ახლა გიყვებით ინკვიზიციის პერიოდებში მაშინ ორი ისრაელის შვილი ჩავიდა სხვა ადგილიდან სხვა კუთხედან სხვა სახელმწიფოდან და იციან რომ ძალიან ძნელი არის იმ პერიოდში ესპანეთში იპოვნო ებრაელი ისრაელის შვილი ქაშრუთის დამცველი კალაქება ხამურას შემნახველი ქაშერი ხორცის მჭამელი ღიად და გამოჩენილად ზოგადად ხალხად გამოჩენილი იმიტომ რომ ხორის შემნახველებს ედებოდნენ ისრაელებს ეძებდნენ ინკვიზიციაში გაიყვანენ მრავალი დახოცენ და ისტორია განთქმულია ჩამოდის ეს ორი და პორტში როცა რომ ჩამოდიან დაიწყეს სიარული ქალაქში ბაზრობის დღე არის პარასკევი სადაც ვნახავთო ისრაელის შვილსაო რომ ჩვენი აზრით ისრაელი არისო მივიყიზნოთ თხოვოთ რომ მიგვიყვანოს გაჭამოს რაღაცა ოჯახში და გადავიხდით საპასუხს ორივე ბიზნესმენია ვაჭრები არიან დიდი საქმის პატრონები ეს ორი სტუმარი კაცი ასე რომ ერთმა შეამჩნია ერთ ისრაელისში რაღაცებს ყიდულობს ერთ ორ რაღაცა თავებს რაც რომ ებრაელებში მიღებული იყო შაბათისთვის იმ კუთხეში მარეში ისპანეთ პორტუგალიის ტერიტორიებში განთქმული საჭმელი ებრაელების საშაბათო საჭმელი მეორემ თან ეძებს მეორეც ვიღაცას ორი მაინც დაუკვირდე მოვისმინო ან ნახო გავშიფრო მოქმედებით გავანალიზო რომ ებრაელია ამან ნახა პირველმა ნახა ვიღაცა მეორემაც ნახა ვიღაცა ამ პირველმა რო ნახა შეხვდა მართლა ბედნიერი ისრაელის შვილი. შეხვდა მას შაბათის შემნახველი, გამჩენი შვილი, კალაქება ხამურა, თან ესე რაღაცა უკავია ჭუმჭუმად ეს სტუმარი საჭმელის დროს ხელის დაბანვა გააკეთა, ბოდიში მოხადა ამათ მეო, სანამ ხელ არ გავასუფთაებო, მანამდე პურ ვერ ვიმირთვევო, ხლავად, ნუ არ იცი რაელია თუ არ არის, ნუ ის შინია, ვაი თუ ღოლამია ისეთი რომელიც გამყიდოს და ჩამავაროს ინკვიზიციას, ხო იცით, რა დღეში იქნებოდა, მაგრამ ნუ ჭუჭყი მააგო ხელზე უგზის დამოსული ვარ, რომ მოიგონა რაღაცა და ბალაბაითმანს დაუკვირდა რომ ეს ინახავს რაღაცას და ეუნება თუ ისრაელი ხარო არ შეგეშინდესო. მეც ისრაელის შვილი ვარო, შეიყვანა ოთახში სეფერტორა ანახა. კედე ხვენ ერთმანეთ, ქაშერია ჩემი ოჯახი, კაი ჭამე, კაისვი, ლოფაჰად, ნუ შეშინდებიო. დააყენა ბედნიერად. მეორეც ბალაბაითთან შევიდა ვიღაცასთან, ვინც ნახა, ვინც იპოვნა თავის გაგებით, მაგრამ იქ ჩანდა რომ არ იყო ებრაელების ოჯახი. და დერი შაბათი პური ჭამა მარტო რაღაცა და ცოტა მოსწრეული და ამითი გაატარა შაბათი. იმჯერა რომ არ მეეკიდა ხელი მოხარჩულზე არაფერზე, აქით იქით მოკლედ, რაც შეეძლო იმას მოკიდა ხელი, გაიტარა თავის შაბათი, ყასი შაბათხა ხოლ. გადის შაბათი, ხვდებიან ეს ბიზნესმენები ერთმანეთს, ბუნდებიან თავიანთ სახელმწიფოში. აბა შენი შაბათი როგორ იყო? ბედნიერზე ბედნიერი, ბარუხ ჰაშემ. კაი ჭამე, კაი სიქვი ეშვერა შაბათი ვაგურთხე, დერორიკლა დავაყოლე, მოკლედ. ვაიოხლუვა იშტუ. შენი შაბათი როგორ იყო? ლოიშამაყ ბე ისრაელ. უგედესი არაფერი გითხრაო. რაფერაო კაცო? მა მოხდო მოთაყოლების სახლში მოხვდიო. მოკლედ ბოლო-ბოლოს რო ჩამოვიდნენ თავიანთ სახელმწიფოში, ეკითხებიან თავიანთ რაბის, დიდი რაბი გზანდებოდა. რატო ქნა გამჩენმა ასეთი რაღაცაო? ეს მოახვედრა გამჩენმაო ქაშერ ოჯახშიო. ამას დაუზადა გამჩენმა ქაშერი საჭმელებიო. მეო ერთ და იგივეო, დამცველი შემნახველიო და მეო მიმიყვანა გამჩენმა მოთაყოლების ოჯახშიო. რაბი რა ხდებაო? რა ამბავიო? მე ეკითხება ამას. შვილო, შენ როდის მეო მოგიხდაო არა ქაშერის ჭამა შენი სურვილითაო? და იმას სწორი კარგადაო. ან შენო მეორეს ეკითხება. მეორე, რომელიც ქაშერ ოჯახში მოხვდა ებრაელების ოჯახში, ჩემ ცხოვრებაში არ მომიხდაო. კიო გამოცდებში ვიდექიო ბევრჯერაო, მაგრამ არ მიმიკარებიაო. სულ უფრთხილდებოდიო. მეორე, ერთხელო ხე რაღაცა მომიხდა ასეთიო. რა გზაზეც იარები ადამიანო, იმ გზაზე გატარებენ მაღლიდანაო. შენ სურვილით აიცილე შენ თავიდან შენი სიქაშრე. გაიალე ერთხელ და ორხელ. გაჭირების დროს რატომ მიგიყვანო ქაშერ ოჯახში? შენ როცა რომ შენი სურვილით, შენი აზრით, დაინძიმე და შენ თავს გაუფრთხილდი, რადგანაც ასე იყავი გაფრთხილებული შენახული, შენი თორა, შენი კედუშა შენთვის არის როგორც მაყატაფა, გადაფარებული ზეიდან და გაგაშორებს სოდობრანსაო, შენი ძველი კარგი ნაკნარიო. ამას არის დერეკი ამოსაგერ. თუ შენ თორა სწავლობ ლეშემ შამაიმ, ასრულებ გამჩენის სახელზე რასაც ასრულებ, ყოველთვის ღარ მიკრული გამჩენზე. გაგაშორებს შენ იგი თორა შენი, იგი მადლები შენი, იმის ცოდისაგან და მიგაახლოებს შენ თან ადგილსა მადლებისას. შენ შვილო თორის მოსწავლეო, გამჩენზე მიკრულო, დღე და ღამე თორაში რო ღუღუნობ, თეილიმი რომ არ გაგიგდია ხელიდან, მაყამადოთ რო სწავლობ, შახრით მინხა ყარბიძე მიკრული, თალმუდები რო არ გაგიგდია ხელიდან, ზუარები რო გიკავია რო კითხულობ, შენდან იცოდე ისარგებლებენ ადამიანები რჩევითაო, აზრითაო, სიგონიერეს მოითხოვენ შენდანაო, სიძლიერე რო ისწავლონ თორის, არი გიბორ, თორის ნამდვილი სიძლიერე, შენ თანმოვლიან მაგის სასწავლებლათაო, როგორც რომ ნაბძანებიც არის, ლიყეცავე თუ შიანი ბინანი გებურა, დაგაძლევს შენ თორა შემდეგში იმ უზომამდე მიხვალა დროთა გამავლობაში, გექნება შენ ხელმწიფობა, სუნტლობა, გექნება შენ გამოჩხრეკვა სამართლისა,. გემეგეცხადება შენა სეკრეტები თორისა როგორც ზამდებოდა შელომა მელეხი. ამიტომ ქოლალომე თორა ლიშმა ლიშმა არის ოთიოთ შელომო შელომო მიაღწია ყველაფერ ამ ამბავს. ზამდებოდა მელეხიც სულტანიც მსოფლიოზე გამამჩხრეკი სამართლისა ბოლომდე დაიცოდა მთელი სეკრეტები თორისა. გადაიქცევი შენ როგორც რომ წყაროსებრი რომელიც რომ ძლიერდება და როგორც მდინარისებრი რომ არა ის შეწყდება. მაგრამ შვილო ამ ყველაფრის შემდეგ გაუფრთხილდი ერთ რამესაო. შეიძლება დიდკაცობას მიაღწიო, დიდ ადამიანობას სიწმინდეს, სულიერად მაღალ დონეზე დადგები, მაგრამ მაშინაც იეცერ არ აყიცოდე, იმხელა არის შეიძლება რომ სხვა ცოდოში გადაგხვიოსო. შეიძლება მაშინ იფიქრო, ვინ არის ჩემსებრი, მი ქამონი ვენ ქამონი. ეი, დიდგულობას ნუ დაიწყებ შვილო, დაიყავი სანუაყი, დაიყავი გამგზელებელი რისხვისა, მაპატიებელი ზედა გდებულობასა შენსა, თავი შენი დადევი ყველა საპატიეო, მაშინ მოგამაღლებს და მოგადიდებს შენ, იგი თორა ზედა ყოველ იმა მოქმედებაებსა. აი ამიშნამ ამხელა რაღაცა გვასწავლა ადამიანებო, რა არის თორის სწავლა გამჩენის სახელზე, ვინც რომ სწავლობს თორას, ყველაფერ მიაღწევს. თალმუდში არის მასხეთ ყირუბინი 54 მეორე გვერდი. წერავს გემარა. ზანდებოდა ერთი რავი, რომელსაც ერქვა სახელად რაბი ფერიდა. ამ რაბის თალმიდი ყავდა, მოწაფე, რომელიც სწავლობდა რაბისთან თორას, მაგრამ ყველა მოწაფე ეს და იგივე თვისების ხომ არ არის? არის მოწაფეები, ჩქარა ითვისებენ. არის თალმიდები, რო დაუჯდე მთელი დღე სიტყვას ვერ ასწავლი. მახსოვს საკითხული მაქვს რაღაცა. ბავშვები იცი ბინაგი არის. როცა ბარმიცვაზე ხდება ბავშვი ბარმიცვა, ნუ აშკენაზებში ასეთი ბინაგია. ჩვენთან საქართველოს ამასულ ჯამაათში სხვანაირი ბინაგებია. ჩვენ ცალკე სეფერთო რა ვიცით ხათანზე. აბრამ ზაკენ ბაბაიამი, რუხაშემ გამობზანები თავის მაფტირის მოყოლი, სოსასის მეხოლე. ბარმიცვა აშკენაზებში, როგორც თქვი, აძლევენ მაფტირ. მოიყვანა მამამ შვილი და შამაშ შეურება ლოცვის შამაშ. ჩემი შვილი არისო ბარმიცვაო და გთხოვ რაბიო, აიყვანეთო ჩემი შვილი ბარმიცვაზეო, მაფტირზეო. გადახედა ბიჭო, შამაშმა და ეკითხება თავის თავ. სერბია გაქვს 13 წლის ბავშვი. 19-20 წლის მოზრდილი, წვერებიანი, უკვე დავაშკაცებული კაცია, კაცო, მაგრამ სიტყვაზე რა. მივიდა რაბის და რაბის ეუბნება, რაბიო, მოითხოვესო, მაფტირიო თუ შეიძლებაო, ბარმიცვა ყოლიაო, ამასო ვინაო? ეს და ეს ადამიანიო, მოშე, ბერგერი ვინც იყო, ამან მოითხოვა. კი, მაგრამ კაცო, ბავშვიო, არ მიაგავსო 13 წლის ბავშვსაო, რაბიც ეკითხება. რაბიო, მას შეკითხვა მეცდემება და მაგრამაო, ვერ უბედამ ადამიანს მოითხოვაო და რა უქნავ ახლა? ხო არ დაუწყებო მანახე ID, მანახე პასპორტი, რაფერი დავიწყო მაგის კითხვა. მოკლედ აიყვანეს. დაამთავრა ამ ბავშვმა თავის მოსაყოლი ბარმიცვის ნაწყვეტი სეფერტორის მერე მაფტირი თავისებურად ყველაფერი მოყვა და ეკითხება რაბი ამ მამას. რო დაჯდნენ ფორმალიზზე. სინამდვილეში რამდენი წლის არის შენი შვილი? 20 წლისო. 20 წლისო. და ბარმიცვაზე მოიყვანეო ახლაო 13 წლისო. მე არ მithქვიაო 13 წელიო. შამაშის მიმოუთხარი შამასსაო ხათან ბარმიცვა მყავსო. სინამდვილეში 20 წლის. რატო ახლა მოიყვანე, რატო არ მოიყვანეო 13 წლის რო იყო და სიმართლე გითხრაო იზეპირებსო უკვე 10 წლის რო იყო იმ დროდან იზეპირებსო და სანამ ბოლო-ბოლო ჩაუჯდა თავში ახლა მოიყვანეო. 10 წელიწადი იზეპირებს. ერთი მაფტირის მოყოლას. არის ხო თანმიდი ახლა ყველა ერთ და იგივე თვისების ხო არ არის გას, არის ჩქარა ითვისებს, არის ჩქარა კარგავს. არის ზოგი მძიმე, არის ზოგი მეტი იოლად გაუდის ცხოვრება. რაბი ბერედას ყავდა თალმიდი ერთი, რომელიც თუ არ მოისმინდა რაბიდან 400 ჯერ გაკვეთილი, თავში არ შემოდიდა. მშვენიერ დღეს რაბი მოდის და იმ საღამოს ქეთუბა აქვს მოსაყოლი, რაღაცა საქორწილებელი ყავს. ერთი ბიჭი და რაბი ეუბნება ამ თავის ჭაბუკ თალმიდს, მოწაფეს შვილო დღეს იცოდე იმჯერე რაც უფრო ჩქარა გამიშვა, რადგანაც რომ დასაქმებული ვარ მე. მოისმინა ამ ბიჭმა, უკვე აზრი აღარ აქვს, რასასწავლის რაბი, რატო ყოველთვის ფიქრობს, რო ისწავლა 100 ჯერ ასწავლა, ალბათ ეხლა უკვე რაბი წავა, ალბათ ეხლა უკვე წავა და სწავლასაც აღარ უცემს გულს და მართლა რაბიმ ჩაუტარა თავის 400 ჯერ თავის სასწავლებელი, ამ ბავშვმა ვერ აითვისა ვერაფერი. იკითხება რაბი შვილო რა ხდება დღესო? ყოველ წუთში ფიქრობ იცავა რაბიო. და აზრი აღარ ამაქვს სწავლისკენაო. დაიფიცა რაბი. მე არ წავალ არსაცო, დაუთმო სხვა რაბის გაუშვებო, შენ მაინც შენსაც გასწავლი იცოდებო. დაუჯდა და ასწავლა. გამოვიდა ბათქოლი მაღლიდან, გემარაწერავს ამას. შეაძახა დალალმა მაღლიდან, დალალობს მაღლიდან. ამოირჩი 1 2-დანაო. გინდაო 400 წელიწადს სიცოცხლეს გაჩუქებთო? რადგანაც 400 ჯერ ასწავლიდი ყოველთვის ამასაო, ან შენი მთელი თაობის ხალხი, ვინც რომ ცხოვრობს, ისრაელის შვილი, ყველა დამადლიანებულია ყოლამობის წინსაო. რა გინდა რომელი გინდა მოირჩიო. რაბი დადგება და იტყვის შამაი მეუნება. ჩემ თავს არ ვეძებო. ჟამად დამადლიანებ ყველა ყოლამაბასაო. მე ჯანდაბას. ამდენი ვიცოცხლებ რა ბოლო-ბოლოს. მოჭმული მაქვს ქვეყანა, რა უნდა გავაკეთო კიდე მეტიო, ხნიერიც ვარო და გამოვიდა ბათქოლმა და შეაძახა. რადგანაც შენ ხალხზე ფიქრო, შენ თავზე არ ფიქრო, ორივეს გაძლევთო. 400 წელიწადსაც იცოცხლებ და შენი თაობის ჟამაათი სულ ყოლამაბის შვილი იქნებაო. აი, რა ხალხი მზადებოდნენ. ესე ერთეულები იყვნენ ახლა, ყველა ხო არ არის ასე და ერთეულებია რომ დაიწერა მაგათზე ასეთი რაღაცა. ამას გასწავლის რიბი მეირე. ქოლა ოსეგ ბათორა ლიშმა გამჩენის სახელზე სწავლობს და გასწავლის. საქმობს თორაში. რატო არის სიტყვაში აქ წინა რა უგებთ წინა სიტყვაობა ქოლა ოსეგ ლოგადუ ქოლა ლომედ. ქოლა ოსეგ ბათორა. თორა არის შენი საქმე, რაბი ხარ, განსწავლებელი ხარ, მოდარაშე ხარ, მოქადაქე ხარ, ალახის გადამწყვეტი ხარ, მოსამართლე ხარ, ვინც არ უნდა იყო, უსაქმო გამჩენის სახელზე. არა პირად ინტერესისთვის მომაყრდები. აი, ეს არის რაბი მეირის სიტყვები და მოამაღლა გამჩენა. მოსწავლებელი თალმიდის 400 წელიწადი აჩუქა გამჩენმა. თავის თაობა ყველა დამადგინა და ყოლამაბას. მაგარია. ზანარიბიო შუაღაბარლევაი შინა ყოველ დღესა და დღესა ბათქოლი გამოდის იმის მთისა ხორევისაგან. სამი სახელი ქვია არსინაის, სხვადასხვა სამი ტიტული მიცა თორამ. ზოგ ადგილზე დაარქვა არსინაი, ზოგ ადგილზე დაარქვა არფარან, ზოგ ადგილზე დაარქვა არხორევ. როდის ქვია სინაი, როდის ქვია ფარანი, როდის ქვია ხორევი. სინაი ყოველთვის, როცა თორას სწავლობენ. მაგრამ თუ არის გადაჭარბებულად თორის სწავლა და მომაღლება სულიერი საისრაელოში, არფარან, მელაშონ ფერ, სიმშვენიერე, გვირგვილივით, თაჯივით ედება სინაის მთას ზემოდან გამჩენის ალი, კედუშის ალი. და თუ თორას მიატოვებს საისრაელო, თორას არ ვსწავლობთ, ან თუ თორა აგდებულია, მაშინ ქვია არ ხორევ, მთა გაოხრებული რო ალეხე. ამიტომ დაგვავალა გამჩენმა. შვილებო, რო გამოდიხართ ეგვიპტედან, მიცრაიმიდან პესახში, იმისათვის გამოდიხართ პესახში, რომ თქვენ ფესახი მიიღოთ. დაუგვირდით ჩემს სიტყვები კარგად. მასზე ფესახ. გამოგიყვანეთ ფესახში, რომ გაჩუქოთ ფესახი. დაუგვირდით, ახლა აგიხსნით. ზე ხიდა. ფესახი არა შეთებოთ. სამი სახელი თქვი ამ მთის. რომელიც ქვია არ ფარან, არ სინაი, არ ხორებ. ფესახ. გამოგიყვანეთ ფესახში, რომ მიიღოთ თორა ფესახში, ფარან, სინაი, ხორების მთაზე. ესე იგი, მიცრაიმიდან გამოყვანის მიზეზი თორის მიღება იყო. ჩაიხუტეთ ეს თორა. ზანარიბი ეოშუა გაბარლევაინ. ყოველ დღე და დღეშინა, ყოველ დღესა და დღესა. ბათკოლ დალალი გამოდის მაღლიდან ხმა დაიძახის ზედამთა სახორევისას და დალალობს და ამბობს ვაი იმათ გაჩენილებსა იმის აგდებულობისა რომ თორისაგან ამას იეშაყია წინასწარმეტყველიც გვიწერავს. რაფერ ამბობს იეშაყია? კოლკორება მიდვარ ფანუდერე ხაშემ იაშერუბაღარაბა მესილალელოენუ სანამ მაშიახი მობრძანდება მით უმეტესო გამაგრდება ეს ხმები დალალის და დაძახებისაო შვილებო მაშიახის მომწარებისთვის რა არის საჭირო გზა უნდა იყოს გამზადებულიო. ხლა არის ადამიანები ცოდოვრალიანი, იმდენი ცოდვა გაკეთებული, იმდენი მახე უდგია გზაში. თუ არის მაგალითად ადგილი, მაგრამ არ არის აღებული, არ არის გასწორებული მიწა, იქ იზრდება რაღაცეები, დანგრეული ბოთლები ყრია, 1000 ნაგავი ყრია. ის გზა ხო არ არის? რომ წაიღო მაგ, გაასუფთავო გზა, მაინც გზად არ ითვლება, თუ არ დაასხი იქანა იმ ადგილზე, ხო არის თავისი ასფალტი, რაღაცა გზისთვის. ორნაირი ადამიანები არსებობენო. პირველი არიან ცოდობრალი სამსე ხალხი, თქვენ გეუნებათ რა, არი მომიხშოლ, გაიშორეთ წამოსაკრავები, მახები, რომლებიც რომ მაშიაღის მობრძანებას აკავებენ. და მეორე პარტიას ეუნება, ბევრი ცოდობრალი თუ არ გზებს, არც დაგვეწესიერა დასხმული, ასფალტი გამზადებულიო, გამაგრდით თორითაო. რაბენუ არ შეხაკადოშის სიტყვები არის. დალალობს და ამბობს მათქოლი, ვაი მათ თანაგაჩენილებსა, იმის აგდებულობისა, რომ თორისაგან. თორა ტირის, თორა როცა აგდებულია, თორის ნამდვილი მოსწავლეები, რომ არ არის წესიერად დაფასებულები, თორა ტირის ამაზე. ვაი ჩვენი ბრალი, ვაი ჩვენი ბრალი. გაქ ოჯახში ბაბუის, დედის, ან მამის დატოვებული თეილიმი სიდური. ამას უნდა ამწყდებ სერვანდებში ზოგიერთებ დამარხული აქვს, შენახული აქვს. წლიდან წლამდე, ქიფურიდან ქიფურამდე მახაზოლი რო არ გამოვა სიდური, რომ არ ეღირსება გარეთ გამოსვლა. ტირისი თორა, ამას ქვია ყელბონა შელთორა. კაია რომ მტერ სახლში შვილო, კაია სახლიდან რომ არ გამიტანეო, მაგრამ სახლიდან არა გატანა ეს ერთია, მაგრამ გამომიტანე, გამამზეურე ზოგჯერ, მაღირსე შენი პირის ნახვა, გადამშალე, წამიკითხე. დატოვებული თეფილინია, თუ არის ქაშერი თეფილინი, პაპის, ბაბუის დატოვებულები, დაიდევით თეფილინები, დაიდევით. მოდიან ზოგჯერ მიკითხებიან, მამა ჩემმა დატოვა, ბაბუა ჩემის არის ნახვარი, თუ არის ქაშერი, კაია დაიტოვეთ სახლში. გეგრეს კიდე ნიშნა ერთ თეფილინი, ორი, სტუმარი მოგივიდა დაგჭირდა. არ გაიტანოთ ასე ჩქარა. ჯერ როცვასაც რო აჩუქოთ. გაშინჯი თუ არის კაშერი. რამდენჯერ გავშინჯე თეფილინები არ გეწყინოთ. ერთ თეფილინი გავშინჯე და ბოდიშო რას ველაპარაკო. მატლები ამოვიდა შიგნით. მკვდარი მატლები. ზეო, ბაბუა ჩემის ნახმარია ცხონებულიო, მე მაგას გადავაგდებო, ერთმა მითხრა ერთმა. ხარ გაშინჯი ჯერ მოთხარ. გავშინჯე თვალწინ ვერ გაიშინჯა. მკვდარი მატლები შიგნით დაყრილი ხედავ. აფშე დაჭმული, ნაწერი ყველაფერი. კაპიკად რო არ ხედა. ამას იდებ თავზე. რამდენჯერ მაქვს რა თქვა ხალხისთვის. ხო რა ტირის ბღავის, ხო რა ბღავის. ზვიან, ესეო ეთორაო ბაბო დამიტევაო ესეო მე მიხარია თორას დედის დატოვებული თორა. ეილიმი ძველი, ხო იცი? ათასჯერ მაქვს რა თქვა ჩემ ჯამაათში. მე იმ ადამიანებს ქედ მოუხრი. ჩემთანაც ასეა სახლში. 1000 სიდურო გამოვიდეს ახალი. მაინც ითე ფილატა ხოდეში ვიჯობნია. რაში ჩემი მამა პაპა ლოცვილობდა. არავის არ ეწყინოს. არ თეფილატ რეფაელ დარწყვე. ჩემი მამა პაპა. ბაბუა ჩემი ცრემლები შიგნით. კიდუშ რო ყვებოდა აბდარას რო აკეთებდა და რო აიღებდა ღვინიდან დაისხამდა გვერდებზე ასე ბაბუა ხო იცი ჯივებში. და ეს ღვინო ეს პატარა რაღაცა გედებლებოდა ამ სიდურ და ხედავ რო ნახმარი სიდურია. ბებიას წაკითხული თეილიმი, რომელიც ნაცრემლარია. აფეცხაი მოხვდა. ოჯახში საფესახო ჩვენთან აკეთებენ დედიკა საქანა, თელი თორემ ჩემი მაქვს, ოხბარე 5000 თორა. მოდიან ხალმიდები, გამხიკამენ თორებ, ხო იცი, კაშლიან ზეში, მერე ამას ურტყამენ, ან წმინდამენ, მერე პინცოსები, ამბავი, 1000 ქვეყანა, მაგენა ჩემთან სახლში. ყველა რაბის ოჯახში კეთდება მაგე. აფეცხაიმთან რომ მოვიდნენ და თარმეტი დაინახეს სიდური ნახეს მიანი თეილი მიანი ძველი რაღაცა ადამიანის როდან და რაბის ეუნებიან რაბის გირისაში გავუშვათო აღარ ვერგიაო დაფურჩნულია ფურცლებიო რო ამას უშვებთო ამ სიდურზე იყო დედა ჩემი ლოცვილობდაო ჩემზეო მე არ ვიყავი დაბადებულიო დედა ჩემ შვილები არ ყავდაო თურმეო და თეილი მეეკავაო და ლოცვილობდა ცრემლებითაო და ის ცრემლები ყრიაო ამ თეილიმზეო და ეს გინდათო მამაშოროთ მეო ჩემი დედიკოს თეილიმეო ეს განცები შეინახეთ თქვენი წინაპრების თორები გამოიღეთ გამზეურეთ ბევრი არ გესმით ნახე რა არის რა თორას ხმარობდა ბაბუა რა სწავლობდნენ ვინ იყო ეს ხალხი ოილაემლა ბერიოთ მეყელბონა შელთორა აი მაგრამ მხრი იმ ხალხ ვეტყვი რომლებიც ისრაელში ჩამოსვლის შემდეგ არ გამოუცვია თავიანთი თეფილინები არც გაუშინჯიათ არის ზოგიერთები კაი ფულის პატრონებიც გაგიჟებას ვარ ზოგჯერ უყურებ ამ ამბავ ვერ ვიტან ძველი ციციდი ადამარიშონის დროდან ციციდი ტალითი ფოჩები უკვე დამთავრებული მამსპარი ისე ბაბუას ნაჩუქარი არისო და არ მინდა რომ შევცვალო. აია, დედა შენმა გაჩუქა თქვა, მამა შენმა მოუთხარე სერვანდი, რო დაქორწინდი კი. სად არის სერვანდი თქვა? დიდი ხანია გადავაგდეთო. რატო? იტალიურები შემოვიდა, ბედნიერი დოლათიანები, ქვეყანა! 1000ნაირი, სალონი, მალონი. იხსნება ყველაფერნაირი. აბა შენ ძველი მაშინით იარები მითხარი, რომელიც იარებოდა ჩამოხვდი ისრაელში. ფიატით იარები? ან სუსიტა, ვის უწერია დღეს სიაში? 500-იანი, 600-იანი მერსედესი გაჭიყვლაჯი ხარ ბედნიერა და მაინდა-მაინც იმ თეფილინმა ციციტმა გამჩენი სამსახურმა რა დააშავა კითხები. ყველაფერი, ესე იგი, გამჩენი სამსახურში რაც რომ არის, ყველა ძველი გაქვს დატოვებული. ყოლამაზეში რაც არსებობს, მატერიალურში, რაც ახალ-ახალი მოდები, ყოველი წელიწად გამოცვალეთ ეგენაც, რა? და შენ ამბობ მე გამჩენი გულით მიყვარსო, გულითაო. შემევლე გამჩენსაო. არავის შემევლოთ გამჩენ, მე გთხოვთ. არავინ. გამჩენ თუნდა ერთი ქიპურის კათან გამოძებნის თავის თავისთვის. არ შემევლოთ გამჩენ. გიყვარს გამჩენი? შეიყვარე რაც გამჩენი გთხოვს, გააკეთე. ოილაემლა ბერიოთ მეყელბონა შელთორა. ყოველი ვინც რომ არა ისაქმობს თორაშიდან ქვია იმ ადამიანსა ნაზუ შეჩვენებული. ბევრი რამეც რომ გააკეთო, ბევრი მადლებიც რომ გააკეთო, იცოდე. თორაზე თუ არ გიკავია ხელი, რას მიაგავს ესეო? ხოსმინა კაბოდ ბოდიში რომ ამ სიტყვას ვამბობ, მაგრამ არ ვერა წერია ისე ვამბობ. ნაბრძანები არის ბაჯაღლო ოქროსი შინაცხვირსა ღორისას. ბოდიში. ეს მსავე აფხაზია. ამას მიაგავს იშაია ფა? ეს არა და. შენეო პირუტ, ყველაზე უწმინდო პირუტს. კაი ბაჯაღლოები რო დაალვა სამაჯურები. შეიძლება ეს გეკითხები. თუ შენ არ მარგიხარ, თორაში არ საქმო, გამჩენთან არ ახარ, რაც არ უნდა გააკეთო, გამოჩნდა აკეთე, ეს ვარ, ის ვარ. ამდენი, აი რამდენი არის გამჩენა. მაყოთ იმისა, ჯიბემისა და ჭკუა წაართვა, არის ზოგიერთები. ახლოს ვიცნობ ბევრ. კედლებში ყრია ფულებ. ლოცვა ვაშენე, ქაბოდი სახელეცებენ. გამჩენის ქაბოდ კი არ ეცებენ. ამითი თავიანთ იმაღლებენ. თავიანთ ქაბოდ, აბა, რაც უფრო მეტად თავარდეს, აიციოს. შენ თუ გამჩენის სამსახურეზე, გააკეთე რასაც გამჩენი გავალებს. და ჩვენთან თალმიდები თორა სწავლობენ, იეშივა დაკეტილია, პატრონი ვერ გამოჩნდა ერთი. ერთი ვერ გამოჩნდა, გამაგროს იეშივა. აი რა დრო დადგა. აი რა დრო დადგა. დადე და თქვი ვერე. ამას ვაკეთებ, ამადებში ვარ გათქვეფილი, მოგაყვაროს გაჩენა. დარჩი შენ ადგილზე. არავის არ ვეთაყვანები. მე ვარ. ჩემი კაბოდი მაქვს, რაბი ვარ, ბარუხ ჰაშემ. მე გამჩენ მეუბნები, რაც დამავალე, გავაკეთე. რაც შემეძლო, უკან არ დავიხიე. ჩამაბარე იეშიბის კილტები ჩემ ხელში იყო, სანამდე შემეძლო, ვაკეთებდი. ჩემი ჯიბიდან ვდებდი, წელიწადია ვდებ. კაცი მეკითხება? რაბისიდან ცხოვრობ. კაცს არ ენაყრება. არავის არ ენაყრება. ამიტომ მერე მოვლიან, აი, დიდი ამბავი, დიდი პატივცემლები არიან. დიდი მადლობა ყველას. მაგრამ ეს არის სიმართლე. ამას გეუნება თორა რაც არ უნდა ლამაზი და მშვენიერი ქალი იყოს, უტვინო თუ არის. ენაპირი არ უვარგა, დაყათი არ უვარგა, რა შემინდა სილამაზე. რაც არ უნდა ჩაცმულ-დახურული იყოს, პირუტყვი მაინც პირუტყვი დარჩება. რაც არ უნდა შემოსილი იყო მადლებით. შენ თუ შიგნიდან არ ახარ ადამიანი და გამჩენი შვილი, კაბეკად არ ღირს შენი ფასი. ვეომერ ვეალუღოთ მას ელოიმემა და იგი დაფები გამჩენმა რაც რომ გააჩინა ღმერთის ნაკნარია ისინი და იგი წაწერა გამჩენმა მისი ხელი წაწერა ზემოთ ზედალუხოთებსაო წერია იქანა ხარუტ ალალუხოთ ალ დიკრა ხარუტ ელახერუტ დაწერილი არის ამოჭრილი ლუხოთებიდან. რატო არ წაიკითხო ხარუთი კამაცით, წაიკითხე ხერუთი. ხერუთი ნიშნავს თავისუფლობას, რომ არ არის შენი შვილი თავისუფალი. გამჩენმა მოშესწრო ჩაბარა დაფები ეულება. იცოდე შვილო, ამოჭრილი ამოთლილია, ჩემი ყასერედება რიმი. მაგრამ ამასთან ერთად კიდე რაღაც არის ამოთლილი. რა არისო და ვინც რომ თორაში არის, ვინც რომ თავის ცხოვრება ამოთალა გამჩენისთვის, ის არის ბენ-ხორინი, თავისუფალი ადამიანი. ვინც რომ წმინდად არის გამჩენთან, არ შეშინდეს არაფრის. ბარუხ ჰაშემ, მე გავიარე ჯანმრთელობის ერთი დიდი ტრავმა 10 წლის წინ, მაგრამ დამაბრუნა აკადოშ ბარუხო. სიდან მოდის ესე? ჩემი გაბიჭობით კი არა, ოიცოდეთ. ამბობ ღიად. იმიტომ რომ ხარ მიკრული გამჩენზე. 100% რო ხარ, გამჩენ რო ეკუთვნი. შენ გამჩენ ეკუთვნი, გამჩენი შენ ეკუთვნის. ერთი რამ იცოდეთ. აი, ეს არის სეკრეტი, მეტი არაფერი. ამიტომ ვინც რომ ჯამაათში არის, მას ყველას ვეუბნები, ნუ გააკეთეთ ფიგურისთვის, კონცერტები არ ჩადაროთ. თუ აკეთებთ გამჩენისთვის, გააკეთეთ. სუფთა გულით გაიტანეთ, გაამაგრეთ, გაძლიერეთ და გამჩენი გამაძლიერებელ ყველას გააძლიერებს. ვინც არ ამოუდგა თორას, აგერ ვამბობ, ღიად. მირეკამე ბევრჯერ, მაწუხებენ. რაბი, მოგხედე, ვიპატრონე, გაჭირებაში ვარ, ჩავარდნები ვარ. არ აქვს მნიშვნელობა ვინ არიან. არიან. ზველა დიდი ბიზნესმენები მსოფლიოს რო ატრიალებდნენ ვეღარ მივხედავ. მე ვიცი რატო. ჩაიჭრენ გამჩენთან. ამიტომ ამბობ რომ ყველა ვიცოდეთ ვიყოთ გამჩენთან შენ, შენი მე, ჩემი სიმდიდრეა ჩემი თორა. დიდრის სიმდიდრეა მისი ფული. იმან გამოუყოს თავის თორას, თორამ გამოუყოს დიდრებ და ხალხს. აგერ ხართ ცოცხალი მოწმები. კაცი არ გვიდგია გვერდში და რა ამბავ აკეთებთ აგერ. ხედავთ, ა? გაკვეთილებს სოფლიოში გავარდნილი გაკვეთილები, რომელიც ქვეყანა ხალხს ეშვას დაბრუნდა. ხალხმა მიატოვა ფესახში ხამეცების ჭამა. რამდენად ამერიკა. თეფილინებს დადება დაიწყო ზოგმა. შაბათის შენახვა დაიწყო ზოგმა. სიდან მოდის ესე? აი, ახლოს მოდის ხალხის გულთან ყველაფერი. ამას ქვია ხარუთ, როცა რომ ამოჭრილია თორის სიტყვები ადამიანის გულზე, გამჩენი ციცოდე ჩვენ გვერდში არის და იქნება ღმერთის წყალობით. ხლამ გასწავლის კიდე ეს ნიშნა, შემდეგი ნიშნა. რა ფერ უნდა იყოს მოწაფე, რა ბიყავს, მაგრამ რამის რა ევალდებულება ვიცით, შენ მიერ. შენ რა გევალდებულება რაბის მიერ? აი, მოდი საგანა ამის ვიშნა. ალო მედმეხაბერო ფერეკ ეხად, ვინც რომ სწავლობს მის ამ ხანაგისაგან, ფერეკსა ერთსა, ალახასა ერთსა, ან პასუხსა ერთსა, საუბარსა ერთსა, თუ გინდა ბუკვასა ერთსა. ვალდებული არის რომ უნდა წესზაოს შინაემისა ქაბოდითაო. რადგანაც შემასწავლებელი ხარ. შენ მასწავლებელი, რამდენჯერ მაქვს რა თქვა მე ხალხში, კი რომ ბრიდებია, მე ეს ლიბრეტო რა ვისწავლე ტაქსი შოფრიდან რა თქვა. მე მაგ რა თქვა. ის მერიდება. შევცდი ალახაში მithქვია ხალხში აღიარებულად. ერთხელ მომიხდა. ერთხელ რაღაც ალახაში შეცდომა, შემეკითხენ არასწორად და არასწორი პასუხი გავეცი რაღაცასთან დაკავშირებით და შაბათღამეს დავდეგი ჩემ როცვაში ჯამაათში. ჯამაათო მე არ მახსოვს ვინ შემეკითხა აქ თქვა, ეს შეკითხვა მოვიდა ჩემთან, შევცდი ალახაში თქვა. ალახა ასე არა ასე თქვა. სერიოზული შეცდომა. ადამიანი უნდა იყო ვედოვერე მე ბილებაბო. გულით უნდა იყო გამჩენთან. რა, სიცხვრი კი არა ჩემთვის. ეს არის ვაჟკაცობა. ეს არის ადამიანობა. მე რო დღეს შენ გაგასწავლო რაღაცას შეცდომი, ხალხში და გადავჩხო ქვეყანა ხალხი. ის წავიდა ვიღაცა სასწავლა და არიგა შეცდომით ბარბინან ვალეხემ. სიდან სწავლობთ ამას, რო ვინც სწავლობს ადამიანიდან ერთ ალაღას, ვალდებული არის უნდა წესაოს ქაბოდით შინაენისა, სწავლობთ ამას დავით მელექ ისრაელისაგან, რომ არ უსწავლი ახიტოპელისაგან მხოლოდ ორი საუბრები მარტო და არ თქვა მას რაბი მისი, მასწავლებელი მისი, დამრიგებელი მისი. ვალოდევარინ კალვა ხომერს, კალვა ხომერი არისო. თუ დავითმაო ხელამეფემაო, რომელიც სანდებოდა იმ თაობაში ყველაზე ბრძენი, წინასწარმეტყველი, მელექ ისრაელი, ნახეთ მოეთ კატანი, მე-16 და ბურცელი მეორე გვერდი რა წერია დავითზე. ამ ხელაკაცი, რომ არ უსწავლი ახიტოპელიდან მხოლოდ ორი საუბრები მარტო და არ თქვა მას რაბი მისი, დამრიგებელი მისი, მასწავლებელი მისი. თუ ისწავლი შენეო შენამ ხანაგიდანაო. ერთ ფერექსაო, ერთ ალახასაო, ერთი ბუკვაც რო იყოსო, კალვა ხომერ, რა თქმა უნდა, რომ შენ გევალდებულება რომ ქაბოდი წეეზაო მას. მაგ კალვა ხომერ ხო? გულამშოვალი. ახიტოფელი იყო დავითის წერი. არ იყო დავითთან ახლოს. მოდის და ეუბნება დავით. არა ვარ თუ ახლოსო, მაგრამ ჩემთან რაღაცას გასწავლი ისწავლე კარგათაო. კაცი რო გეტყვის დაგარიგებს და იცი რომ მტერი არის. ხლა, ამას ხო კონტროლით მიიღებ. გამჩემა იცი შენიც იკეთებ უნდა თუ, გამჩემა იცი მახეს გიდებს. რო ბარბინა, ბარტო, მამიწყო ეგრანი უბედურობა, ოჯახურად ამაო, ხო? ეუბნება. პირველი იცოდეო. სალოცავში რო შედიხარო გამჩენთანაო, გამართული არ შეხვიდე ასე რომ გამართულიო. ქედმოხრილი თავი დაიდაბლე და შედიო. გამჩენთანაო შენეც პატარა ხარო. ხო მეფეს ეუბნება მას, მეფეს. ახიტოფელი სხვადასხვა მოიცოდეთ ისტორიულად. ვინ არის ახიტოფელი დავითის ახლობელი ბრძანდებოდა. რა ფერი იყო ახლობელი? დავითის ცოლი ბათშებაყი შვილიშვილი იყო ახიტოფელის. მოიცოდეთ ეს. ასე ჩანს გემარაში. სანედრინის 69% მეორე გვერდი. ასე ჩანს გემარაში. ესე იგი, ცოლის ბაბუა იყო. მაგრამ მაინც უმედურიც კი იყო. ნუ ჩვენია. არ იყო სწორი ადამიანი, ქაშენი კაცი. დავითთან შეცდა ბევრჯერ. ხა მოდის ამერიკას და გარიგებს. აი თუ ამას. იმიტომ უნდა რომ შევიდი ასე, ხალხმა რომ გამცინოს. ხო იფიქრებს დავიდი. დაუჯერა დავითმა. დაუჯერა. მერე ეკითხა დავითმა რაბებთან და მართალი არის. რომ მოისმინა მართალი არისო მეორეჯერ რომ მოვიდა და კიდე დაარიგა უკვე მოისმინა. ესე იგი, სინამდვილეში რა ვისწავლეთ აქანა? ვისწავლეთ რომ ტერმაც რო დაგარიგოს, თუ შენ გააკონტროლებ და ნახავ რომ სიმართლე აქვს რა თქვამი, მიიღე. არ თქვა, რადგანაც იმან დავარიგა, ჩემი ცუდი უნდა. ეს ვისწავლეთ აქანა. სად გადარჩა თუ შენმა ამ ხანაგმა გასწავლა კალმა ხომერ, ალო მე ხავერო, რომ შენ იცი რომ ამ ხანაგია, შენი სიკეთე უნდა, რა თქმა უნდა რომ დაისწავლო. რა ასწავლა მეორე კიდე? ასწავლა არახაშიო. ბევრი არისო თორა დიდი არის და ვაი თუ არ შეცდეო, გიჯობნია მარტო არ ისწავლო თორაო. ყავდესო ხავრუთაო. რო, რატო? ბარძელ ბებარძელი ხად? რკინა რკინით გაილესება, ადამიანი ადამიანით დაჭკვიანდება. ეს არის შელომა მელექის სიტყვები. ამიტომ გირჩევო ძიმე საკითხებსაო, ნუ გაშიფრა მარტო, დაუჯერი კაცს და ისწავლეთ ერთად აო და აქედან დადგირაგე, მაგრამ ხერეველა ბადიმბენო ალუ, ეს გიმრის სიტყვებია, ასეთ აღანიჩი ისწავლე ყველაფერი აქედან. რაგანა ნიშნა კიდე გამგზელებელი არის, ბევრ რამეს აგზელებს. მაგრამ მე გადავალ ბოლო ერთ ნიშნაზე, კიდე ერთ ნიშნაზე. ბოდიში და ამით დავასრულებ. ნუ გადაღებებიც არ მინდა რომ დავღალო ძალიან. ზანარიბიოსებენ კისმამ. ხლა კასამებია და ვერ გისმა. მაინც ბარბინა ჯივარ დაგანა ჩემი ცოლი განკალებულია, მაინც მინდა რომ ხალხმა იცოდეს. რა პერიოდია? ამას ვიღებ ჩვენ იომ იერუშალაიმ. ხო? იერუშალაიმის დღეთ რო თქვია. ამას ჩვენ იომ იერუშალაიმ უძახით და ჩვენი მტერი ვითამ ჩვენი გამანადგურებელი დღეთ თვლიან იმახ შემავიზი ხრამ. ლოთაგუმბა მაინც არა. ხლა უხარიათ. იმიტომ შიგნიდან მტერი გამაგრებული არის, შიგნით ჩხუბი არის ისრაელში. არჩევნებთან დაკავშირებით ნეთანიაჰუ, არა ნეთანიაჰუ, ნუ ალეხემ რა ამბავი მიდის. ხო ხედავთ? რა დრო დადგა, ლომებიო გვერდზეო და მელიები ცეკვამენო. ე დრო დადგა ვიზია. აი ჩვენი ბრალი. მართლა სულთა გალუთის დროებია, გალუთის ამრარი სიბნელე. ჩამოწოლილიყოს ხალხის თვალში მე არ მინახია ჯერ. რას უყურებ ძმაო? მე იმიტომ კი არა ვაიჩევთვი. ვინც იქნება ხალხი, რაფერ არის გემარაში ნათქვამი. კოლამან ქეკოლ შადაი. ერის ხმა ღმერთის ხმაა. ვაიჩევთვი. მაგიტომ არა. მე მეშინია რა ბედი ეწოვა სახელმწიფოს. ბავშვები არიან ბიჭო. ისახვანი არის მე რო ახლა დამაყენო შენ რო შემშალა. რა მესმის რო შემშალა მეორე 7 მანდატი კაცს აქვს 7 მანდატი. მაგრამ მაგას აღელებ რო შემშალა 30 მიიღო კაცმა არა, დაიწუნე. რატო? სინათხინა. სიმსულვარე. ამრაი სიმსულვარე მე არ მინახია ვიზია. ესე მიგდაშის გაოხრების დროს იყო აი ამბავი, ანუ ზუსტად და ამის მეშინია. ხა მტერიც უყურებს ამას გარედან, რა ამბავია? ამერიკა უთუთუნებს იერუშალაიმ ამერიკიდან წანა გამოცხადდა, რომ ერება, აბა თქვენეო, გაუთხ არაბებს არ დაურტყათო, ნეთანიაჰუ გზანის ეუნება ამერიკას ნუ შეერებითო, გაათამემე მტერსაო, ნეთანიაჰუსთან რა დიდადგება აქ ამერიკისკენ. ნეგედ ამერიკა, მითხარი შენ, ა? ნუ სად არის დაღათი. ზოგ გამჩემა დაღათი წაართვა ძმაო, ამოცალა ჭკუიდან. რა ხდება აქ ვერ გავიგე. ამიტომ რაბი იოსებ ელიკისმა, კასამები აქანა ვარდება, აზა ვარდება თელი ოტეფაზა, ჩემი ცოლი განკალებულია, ბავშვები რეკამენ, პაპა, ჩვენ დაწამოდი, ნუ ოჯახში ვცხოვრობ, სახლში აქანა არ არის მამადი, არაფერი, ესეც დანკროული მშენებლობაა, იეშიბის მშენებლობაა, ერთი რო დავარდეს რაღაცა არის მარეში, ხო ნახე დაბლა შემოსავალში, მთელი კიბეები დანკროულია ყველა, რატო? ზომოვარდა ერთხელ, ორხელ, დააზანძალა მიწა და ჩამოიყარა მთელი პოლები. ეს არის ბარუხ აშემ. ჩვენე გამჩენთან ვეძებთ რას იცი, ყოლანი ისახლები ავაწყოთ იქანა. მე არ ვეძებ ამ ყოლანზე არაფერი. მხოლოდ ამას მაინც ვეძებ რაღაცას, რომ რაც შეგვიძლია თორა დავთესოთ. სიბრიყვიდან ჩვენი ხალხი გამოვიყვანოთ. გავშუქოთ თორით, დავთესოთ გამჩენის სიყვარულობა, გავაგებინოთ თორატმოშეს რა უნდა. ისე ვარ ჩამოსულები აქ საცხოვრებლად, თუ არა ამისთვის. ზანარიბიოსებენ გისმამ ბაღამახათაითი მე ალეხა ბადერხ. ერთხელ ვიყავი ვიარებოდი გზაზე და შემავხვდა მე ადამიანი ერთი და მან სალამი დაუპასუხე მე მას სალამი ამარლი რაბი ენგრეთ მითხრა მე ბატონო ჩემო მეზე მაკომათა რომელ ადგილიდან ზანდები შენ ამართილო მოახსენე მას იმის ქალაქისა დიდისა რომ ბზენებისაგან რომ სოფრინებისაგან ვარ მე ამარალი მეუნება მე რაბი მასწავლებელო ჩემო რეცონე ხა იქნება შენი სურვილიო შეთადურყი მანუ ბინკომენუ რომ იცხოვრო ჩვენთან შინ ადგილსა ჩვენსა და მე გაძლევ შენ 1000 ჯერ 2000 დინარე ზავსაო რამდენი გამოდის 1000 ჯერ 2000 მე მგონი 2 მილიონია თორსი ხვასია აბანიტოვო თუ მარგალიოთ ამდენი გაძლევი ცოდე მაღოთია ქვეყანაო ამართილო ბენი მეუნები მე შვილო ჩემო რომ შენ მაძლევდე მე ყოველ ქესებ და ზავ და ქვებს აკარგებს აბრილიანტებს რაც მსოფლიოში არ წავალ საცხოვრებლად მხოლოდ შინ ადგილსა თორისას რატო? რადგანაც რომ შინასაც ამისა გადაცვალებასა რომ ადამიანისას ადამიან არ გაყვება მას ადამიანსა არც ქესეფები არც ზააბები არც ქვები კარგები და არც ბრილიანტები რა გაყვება ადამიან? მხოლოდ თორა და კარგი მისი ნაქნარი რომ ნაბზანები არის ბეიტალეხა ხატან ხეოტახ შინა დროსას სიარული შენისას წაგაზავებ შენი თორა შენ რო წამოწვევი შეგინახავს შენა როცა გამოიღვიძებ გესაუბრება შენა შინა დროსას სიარულსა შენსა ეს არის ყოლამაზე როცა ცოცხალი ხარ წამოწოლა შენი ეს არის რო შეგინახავს შენ შინა საბლავში და როცა გამოიღვიძებ გელაპარაკება ეს არის ყოლამაბის დროსაო და ენგრე დავიდი წერავს თეილიმში დავიდმა დაწერა ტობლი თორატი ხარ მე არ ბეზავახესებ კარგია ჩემთვის იგი თორა პირი შენისა მეტად ვიდრე 1000 ოქრო და ვერცხლი დაწერია ლიაქესეველიაზა ამარ ჰადონა იცებაო ჩემია შვილო ვერცხლი და ოქრო არავის არ ეგოს ასე დიდარ მე ვარ და მე ვარო გამჩენის ყველაფერი შენ აღარ დანიშნული მარტო დააბლა გამჩენიდან აი ამას გასწავლის აგანა ეს სიტყვები აგანა ორი რაღაცა ერთი ვისწავლეთ რომ ნეტარ იმ ადამიანს რაც ეგაგება აქვს რომ ყველაფერია თორა ეს მოხდა ნამდვილი ამბავია ჩვენ თაობაში მოხდა დიდარე კაცმა დიდმა მდიდარე კაცმა აშკენაცმა გადაცვალების წინ ანდეზა დაწერა დაწერა ორი ცავაა დავალება დაწერა ზეიდან პირველიო დასაფლაების წინეთ გახსენითო შვილები ეუბნება რაბის დაავალა სანამ დამასაფლაებთო გაიხსნასო პირველი ჩემი თხოვნა რასაც მე ვთხოვინობო მეორეზე წერია შვიდში დასაფლაების შემდეგ შვიდში სახალხო გახსენითო და წაიკითხეთ ესეცაო. მაგრამ აბზანდა ეს კაცი ხო ჭირის უფალი რა თქმა უნდა ყველა ხელახებ რა კადიშა ადგილი კუთხე სად რომელ ადგილზე სად დასაფლავდებოდა თხრიხინ პულინ გამოცხადებები რადიო ტელევიზია ყველა მიესწრება განთქმული კაცი მეფურსამი კაცი აბალ საფრთხე რო ახსავა სანდიზა ხონდა გაიხსნას გაიხსნა სანდიზა რა წერია შიგნით შვილებო გავალებთ ხო იცით რომ მე. სიცივე მაწუხებდაო ფეხებშიო და ნუ დამასაფლაებთო უნასკოთაო. ჩამაცვიტო ნასკებიო, მოითხოვეთო რა ვიდანაო, რომ მინიმუმ ნასკებით არ გთხოვთო ახლა რო იტყვიან მინკის და კაი ბედნიერი ფრიონები და გთხოვთ ნასკები პროსტო. შვილებმა ჩქარა რა თქმა უნდა ბასო. თავარაბისთან მოვიდნენ ხებრაკადიშის პოსტთან. პაპას ანდეზე არისო, ძალიან გთხოვთო, შევასრულოთო ეს რა მამის ოვნაო და მამა მოითხოვაო ნასკებით დასაფლაებაო და ჩვენ რა დაჭდება დაჭდებაო. ღირსო საფლავი 80,000 შეკელიო, 1,000,000 შეკელ დაგიდებთო, პაპას თხოვნა შეასრულებთო. რაც ქონება გააჩნდა მამა შენო, რო დადვათო ყველაფერიო, თორაში რაც წერია იმაზე ვერ გადავივლითო. ნასკებით ვერ დასაფლავდებაო. არაფერი გავიდათ. ჩარიენ, რომელი რაბი გინდა. ხო გამოჩნდებოდა ახლა ერთ და ორი რაბი. ნუ აუწედა მაგათ კუდ, ვთქვათ. აი ჩვენი რა, აი ჩვენი. და ბარუხა შენ კაი ხალხის ხელში ჩავარდა საქმე, ნამდვილ რაბები იყვნენ. აი! ლო, ლო, დინ, დინ. შულხან არუხში წერია პირდაპირ. აი გამდა. დასაფლავეს, როგორც დაუსაფლებიათ ყველა ისრაელის შვილი, ჩააცვენ თახრიხიმი, ყველაფერი გააკეთეთ წესიერად ქდინ, ხევრაკადიშა ბოდიში მოხადენ, შენი თხოვნა ვერ შევასრულეთ, მეხილა, კადინ, კალახა, კადიში, განსვენება, დასაფლავება, ყველაფერი დამთავრდა. გავიდა რამოდენი დღე და 7-ზე მამის თხოვნით უნდა გაიხსნას მორეცავა. ხოლო ეს მოითხოვა მამამ, წაიკითხეთ სახალხო, ჩემმა უპროსმა ბიჭმა წაიკითხო სვაძირია თან ზინა. და გახსენა ორეცავა და რა წერია შიგნით? უყუროს ბიჭი. დაიწყო წაკითხვა თუ არა, ცრემლებით იბერება საწყალი და ჩამოდის და რას კითხულობს? შვილებო, ხო დაგიმტკიცეთო, რაც არ უნდა ქონება გექნეთო. მაინცაო, თორატ მოშეში რა წერიაო, სიტყვა ვერ შეიცვლება იმ სიტყვისაო. თორას ვერ იყიდით ფულითაო. ხო დაგიმტკიცეთ ესეო. ნასკები მოვითხოვეო? ხო არ მოგცა ხევრაკადიშამაო საშუალება რომ და დეგესაფლავებინათ მამა. რამდენი ფული აძლიეთ ალბათაო. მაინც ხო არ დამასაფლავენ ნასკებითაო. ერთი რამ იცოდეთო. ღმერთი ბრძანდება მაღლა, ადამიანები ვართ სულ არაფერი პატარა ვართ. აი იოსებ ელკისმა. კესებსა ყველაფერი ამბავია ორი იოსებ ელკისმა გასწავლისა განაგეონება. დღევანდელი მაგალითი მოგივანეთ ცხოვრების მაგალითი. შეხვდა რაბი იოსებ ელკისმა ეს კაცი პამახათაითი რა არის პამახათ. პაგაბიადამ ეხად ნათან ლიშალომ. ერთხელ მომიხდა ისტორიაშიო, მე რო არ დავასტარი ადამიანს სალამიო. ერთხელ მომიხდაო კაცმა დამასტრო სალამიო. ერთხელაო. და ამაზეცაო გული მტკივაო. მაგრამაო ესეც რატომ ამიხდა ისითო? მოისპინეთო მე ვინ ვარო? მე ვარ ის კაციო თორას არ ვყიდი ფულშიო. მე ვარ ის კაცი დღე და ღამე თორაში ვარ, უბლეხტეხა ბადერეხ, უშოხვეხა, უკუმეხა, არ გამიცია გული, თორას ვფიქრობდი, სწავლობდი, არ მინახია ის კაცი თვალით. ჩემი რაბი რაბშახი, რაღაც იცოდებოდა. ერთ დღეს უყურებენ, ერთ დღეს ხელებით იარება ასე. ხელები გახსნილია გასული და იარება ასე. და თალმიდმა შენ დაინახა, რაბი ხო მშვიდობით ხარო და კი რა არის ხო მშვიდობა და სად არისო? არბუზები. თურმე არბუზები უყიდია სახლში წამოსაგებლად და იკავა ხელში თურმე და სანოვდა კემარად ვიგროვდა რაღაცა არ გაუცია გული გავარდი ხელი. ასეთი ხალხი ხო? მაგრო გზაში არებოდა ჩემი რაბი, სტოლბას დაეჯახებოდა შაბათ შალომ, შაბათი იყო. და ესე იგი ისე იყო თორაში, ასე იყო სტაიპერერიც. კანიევსკის მამა. ერთ და იგივე. სულ თორა ამნაირ რამე მე არ მინახია. რაბები მინახია ბევრი. ესენი რო იყვნენ, ასე იყო რაბი დავით პოვარსკი, ჩემი რაბი კიდე. გეონე ოლამ. გამჩენი ლაპარაკებოდნენ. ხალხი იყვნენ. პამახათ, ერთხელ მომიხდა ესეო. და რა მოითხოვა ამ კაცმა ჩემდან აიცითო? ესე ხამრეფერი და მაქვს მოსმენილი ერთხელ. ეფირუში და მე წაკითხული მაქვს სეფერი ახლავს შენუში და კიდე სხვა ადგილებზე მაქვს წაკითხული. ხოლო მაინც მახსენებ ჩვენი რაბი მიყვარს თუ რამე ლიბრეტო რა მაქვს რაბებიდან მოსმენილი, ცხონება მისის გამჩენა. მითხრა ამ ადამიანმა ამნაირად აორაბი იმნაირაბის ვეძებო ყიმანუ მიმკომენუ კიპურის კათა ვეძებო კიპურის კათა ვსაო ჩვენთან მე არ ხალხი ცხოვრობენ რომ მარხვა არ მთხრა მარხვაო მაგერი არ იმარხულებენ ტყუილათაო ნუ ეტყვიო თორა ისწავლეო თორის მოსწავლეები არ არიან იცოდეო ნუ ეტყვიო ქაშერის ჭამასაო არ არიან ქაშერის ჭამელებიო ნუ დაავალებო რაბიო არ ჩაიცვა ესე არ დაიხურო ეს არ არიან მაგერი მაგათ უნდა რაბიო ყიმანუ ბინკომენუ შეუია ასე აქო ბინკომენუ იმ რაბი მიმარხულოსო ჩვენა გივრად ჩვენაცვლათაო იმან ჭამოს ქაშერები ჩვენაცვლათაო მოკლედ კიპურის ქათა მეძებენ თურმე კიპურის ქათა ია ისეთი ადგილი არისო ყველაფერი არის მამსპარი თორიდანაო რაბი ყავს მარტო როგორც ქედუმუც აი რაბი ყავს რაბი უკრასავი ხო იცი თოჯინასე იმე ეშლანო რაბი ქოლაკაბო მაგრამ მეკითხება რაბი ისლამისმა რაბი რო არის მამთხოვნი რომ მოგთხოვოს თქვენეო გააკეთებთო არაო ანახნო როცი ყიმანუ ბიმკომენუ მასეთებ თუ ეძებთო მე არა ვარ მაგის სამართიო ამადა ურავი რა ბოთაინ კიდე ბევრი ვისწავლე მაგრამ მაინც ცოტა გულიც მოვიფხანეთ პირკი აბოთები რამ ხელა არის და აქანა კიდე რა ვთქვით არაფერი გვითქვია იმდენ ვერ მოვასწარით ბევრი და ხო გამჩერდმეც რომ მრავალ ჯამიერს მრავალ წლებს გველაპარაკოს მოვალ წლებს ალბათ პირკი აბოთო დაუბრუნდებით კიდე სხვა მიშნაიოტებში შევალთ სიღრმით იმაცაც გავაფირუშებთ აახსნით თავის გარბატებით ყველაფრით ღმერთმა მრავალ წლებს დაგვასრულს მერე პირკი აბოთის შემდეგ იგება ჩაწერა რუთის და მაგაც ღმერთის წყალობით, რასაც შეგვაძლებიდნენ ეს გამჩენი და მერე შემდეგში ჩვენ დაუბრუნდებით უკვე ჩვენ სედერ რაგილ პარაშიოთ ჩაბუაყი თავის მაპტირით, როგორც ყოველთვის და ღმერთი გზანდებოდეთ ჩვენი შემწე. ვინც რომ ამ დიდ საქმეს აკეთებს, მე ყველას გლოცავთ. ვინ აკეთებს ამას? აკეთებს პირადად კერძოდ ოჯახები, რომლებიც ჩამოდიან ერთი ტევერიდან, ერთი ნათანიიდან, ერთი ლუდიდან, ერთი ბიჭი რომ მოსკოვიდან რომელმაც დაიწყო ეს შიდურები, შეეწიოს მიშკა, შეეწიოს გამჩენი ღმერთი და აგერ ჩვენ გამჩენის სახელზე ყველაფერი უკაბეიკოთ, უარაფლოთ, ხოლო გამჩენის სიყვარულობით და ხო გამჩენ ღმერთს რომ მრავალ ჯამიერს, მრავალ წლებს გვედარაშნოს, დარიგება მეგვეცეს ჯამაათისთვის. მაყურებლებს, რომლებიც მსოფლიოდან ყველა კავშირში ხართ. ბელგიიდან დიდი მადლობა ბელგიელებს, გავიგე ბენი, ახალგაზრდა ბიჭი ბელგიაში, რომელიც ამ გაკვეთილებს აღწერს, დიდი მადლობას ვუხდი აქედან, ეს მიშა ანჭო მომიყვა ეს ამბავი და თოდარაბა, ძალიან დიდი მადლობა. საქართველოში ვინც რომ ამას აქცელებს რუსეთში, 2-3 ადგილია სადაც ვრცელდება. ასე კიდე გლობალურად ნიუ-იორკში ვიცი, კანადაში ვიცი, რამოდენ ადგილებიდან მომდის ინფორმაციები ათასეულობით მაყურებელი ყავს ამ ჩვენ გაკვეთილებს. მარტო ერთ ადგილზე არის 400-500 ჩვენთან მაყურებელი და კიდე სხვა ადგილებზე ვიცი რომ 200-300 ყველგან და ასე რომ უკვე ათასობაზეა მისული ბლიაინარა ბევრი ჭკუა, ბევრი დარიგება ვრცელდება და თქვენც გაავრცელებთ. სადაც მოგივათ ეს ლიბრეტორები, ღმერთის ხმა, აკადოშ ბარუხუს სიტყვები, თორის სიწმინდე გაიტანეთ, დარგეთ ხალხში. ვისწავლოთ ჭკუა, გამჩენიდან დარიგება და შეგვეწიოს მაღალი გამჩენი ღმერთი. სიგეთე ბედნიერება ყველა ამატყობებს კარგი რეფუა შელემა. ჯარისკაცებს წასულებს მშვიდობი დაბრუნება. ამენ. ყველა მტყევ დახსნა დაშველა. თხოვა კადოშ ბარუხუს. ასე დაგლოცავთ ყველას რომ მალე და ადრე მაშიახი მობრძანებული იყოს. აგერ რუთის ლიბრეტორა შავუყოტი მაშიახის ლიბრეტორა არის და ქნამჩენ მაგას დავით მელექისრაელის და მის შამავლობის და ხო გამჩენს რომ მალე და ადრე გეულა შელემა ვალე ციონ გოელ ხენ იეირაცონ ვენომარ ამენ.